მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარ 12-ზე მიშა სესიაშვილთან ერთად. Ხმაურიანი ღამე ქუთაისში, მზურაბ ჭავჭავაძის ქუჩაზე ათობით საპატრულო და კრიმინალური პოლიციის ეკიპაჟის მობილიზება მას შემდეგ გახდა საჭირო, რაც სამართალდამცველების ერთ ნაწილსა და არასრულ წლოვნებს შორის ფიზიკური ანგარიშწორება მოხდა. Თვითხილველები ამბობენ, რომ პოლიციელები მოზარდებს სასტიკი მეთოდებით გაუსწორდნენ და მათი დაკავება ამ ფორმით სურდათ. Ადგილი ჰქონდა არასრულ წლოვნების მხრიდან სამართალდამცველების სიტყვიერ შეურაცხყოფასაც. Ადგილზე მალევე არასრულ წლოვნების მშობლები მივიდნენ, რის შემდეგაც ოჯახის სამი წევრი დააკავეს. Ირაკლი ვაჩიბერაძე იმყოფებოდა ნაცემი მოზარდების ოჯახში. Ირაკლი, რა სწובה არასრულ წლოვნების დედა ჩვენთან საუბარში. Sastiki da arahumanuri metodebit Kutaishi Zurab Chavchavadzis kuchaze samarta damtsveleba mozardebi daakaves. Mobilurit tvitmkhilveleba kadrebi gadaighes da is mtavarakhs mogvatsodes sadats chans rom adgilze vitareba ukiduresats dadzabuli iqo. Ris shedegadats sapatrulo politsiis mankhanats ki dazianda. Chven bunebrivia natsami mozardebis ojakhshi vimqopebodit deda detalebshi qveba tu rogor vitardeboda adgilze movlenebi da ambobs rom misi orive shvili aris sastikat natsami da samarta damtsveleba არასრულ წლოვნებს თავში იარაღი ურტყეს. Ასევე დედა აცხადებს, რომ მას შემდეგ, რაც მოზარდები უგონო მდგომარეობაში იყვნენ, ნაცემი მეგობრებმა მათ დაურეკეს მშობლებს დახმარების მიზნით ადგილზე, როდესაც მშობლები მივიდნენ სამართა დამცველებმა, ასევე მოზარდების მამაც დააკავეს. შესაბამისად, გუშინ ღამით დაკავებული იყო ერთი ოჯახის სამი წევრი. Არასრულ წლოვნები სამართა დამცველებმა უკვე გაათავისუფლეს, თუმცა ისინი ემოციურ შოკურ მდგომარეობაში იმყოფებიან და მედიასთან ვერ საუბრობენ, თუმცა მათი მამა დროებითი მოთავსების იზოლატორში ამ დრომდე რჩება. Მოზარდების დედა სამართა დამცველების კანონის სრული სიმკაცრით დაკავებას და გასამართლებას მოითხოვს. Ei, sarasuzan ne-a făcut, cel care i-a făcut, a zariara, ei, taurega a făcut. Taurega a făcut, taurega a făcut. Cei din ei, narasuzovani, am dedam. Vidim astrolesh. Chemi chulebi aportxiales, mitsaze pekhebi chiatnen. Ak amadgilas kho mukhli da aks daqerili bavs chalurjebulia. Tavshi 5 kopi aks da sastrapos ro kitqe ratom aris es kopebi. Titon bavshvats ikve tkva sapatrulo politsiasdan ro ert-ertma tanamshromelma tavshi mas iaragis. Ese egi tari 5 jer chartqa da martlas bavsh 5 kopi aks tavshi. Ese egi ara adamianuri mopqroba. Bavshi garbi მისგან იჭერენ არ გაუშვა ბიჭოთ ენიან ძალით მანქანაში აგინებენ ურტყამენ სიცოცხლის მოსპობით ემუქრებიან იარაღით ესე იგი არ ვიცი კატასტროფული მდგომარეობა იყო იქ წარმოიდგინეთ რა დონეზე იყო ბავშვი გამწარებული საღაცა ფიცარი მოძებნა და უქნევდა ამ პოლიციას არ მომეკარო შემეშვი თავი დამანებო ბავშვები ეთხოვდნენ მშობლებთან დაკავშირებას და პატრული არ მირეკავდა ყველა კანონი დარღვეული იყო მათ მიმართ ჩემ არასრულწლოვან შვილებს ხო მიწასთან გაუსწორდნენ. Რომ არ მივსულიყავ იქ, არ ვიცი რა მოხდებოდა. Თავარი არხი შინაგან საქმეთა სამინისტროს დაუკავშირდა უწყების პრესამსახურს. Ჩვენ გთხოვეთ, რომ ეთქვა თუ რომელი მუხლით არის დაწყებული გამოძიება, რა ხდება აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით და ასევე რას ედავებიან მოზარდის მამას და ასევე გრძელდება თუ არა სამართლებრივი დავა თავად არასრულ წლოვნებზე, თუმცა ჯერჯერობით უწყებისგან ინფორმაცია არ მიგვიღია. Ბალდო პირაკლი ირაკლი ვაჩიბერაძე გვერდთვებოდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. Უნებლია შეცდომა თუ ხელისუფლების მიზან მიმართული პროპაგანდისტული გზავნილი. Ბათუმის მერმა მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრებს კანდიდატის სტატუსის მიღება რუსეთის ფედერაციის დროშით მიულოცა, რომელზეც ევროკავშირის დროშა იყო გადადებული. Რუსეთის ფედერაციის რუკით უპროსტორად. Რა ხდებოდა საკრებულოს ხდომაზე და მოიხადა თუ არა მერმა არჩილ ჩიქოვანმა ბოდიში ამ უხეში ფაქტობრივი შეცდომის გამო? Თეა ვაშალომიძე გვიერთდება ბათუმიდან ამ თემით.
Diah Mișa Șeidleba, it was from Batumis, Orieta Zozda Summit, Lis Sacrebulus Bolus Hdoma, Scandalit Dait Obolus Hdomaze, Sacrebulus Bolus Hdomaze, Mivida Archil Chikovani, Batumis Meri, Da Man Orieta Zozda Summit, Elishia Jama, Situit Gamusu Archil Chikovan, Masakartolos Twist, Atusis Minichevis, Molotsit Dait Oprector de Gamus, Hamisi Situabida, Situabis, Kemot Armochunda, Rusetis Drosha, Euro Kaushiri. Rusetis, droșit, cartul iotsnebis, batumis organizații schinzuanelma, batumis mermaiam, rusetis, rukit, moguiloța, eurocaușinis, candidat statusis mireb. Amit hoelaperi, nat comi, amit hoelaperi, ubralo, desadamianebi, arua, ceen, sazuga de baru acțiot, uradreba, sam hoelapesta, meti uradreba unda mi acțiot. Eseni, erti pe hitim, opebian, ic, sadat arian, sadat boring, aiuani și uliaris, teme ori pe hit, cililoberno, ihunen europelevi, da, veri knebian, eseni europelevi. Sari, vreau să gau gunari am băvii, reacția s-a armat. Am tot văzut de bine, chiar a axna e knebat, am pact când a găsit de bit, de sat cu unda vreți tehnicuri ragat se bit, vei raix neba, am tot am izdana cu ați armat gândeli am băvii. Am adam mi-a nebs pactiaro, s-a tot arts, it xulă bine arts, o poro bine tavaria, cam uiden dat gen, da ca a câtun cânt schade bă, tun gau chiar. Anușe. Rodi s-a prezentat să câte, s-a cărgat bătut meri, tavaria, mi-spisă canonit dat genili, formalubă și astrul. Miti arăpi, arți au uchit, arți una, arți una, haos. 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 Arți Am tot epșii opoziția, batumi Sacrebulus Hdoma, protestis nișnate datova, arcil Chikon, maram de nimic tot este ingagat, a ganz hadeba, e ghiat hadeb, sunt esihot tehnic urișet stoma. Te vașalo mi zegurtu boda, batumi dan pida pireteși, și gafenem, batumi smerma, candidat statusul smireba, Sacrebulus Eurips, rusetis rukit miuloca. Cuvântul sara formal urmări martorii bizină Ivanișului că politicii sculoare bidan cirechnit să zică de obrivi cu urat grebi se epicentrșii în atsulaps. Rusavelis teatrșii oligarhii centraluri și sasplueli ce vida da și nuva aseve ceremonialuri ga sasplueli dan datova. Țarmăt gănistea sule bandegi Ivanișului statului samsahur strulat conda atui sebuli Rusavelis gamziris is zoli romelis cesit să zică de obrivi transportistui zahris gankutnili. Tavad an detalitat gasa gebihteba rom Ivanișului politicii dan aratu arsat sasula Ramet Pirikit, masea morgebuli da mispirat comportsa da usaptqvebas emsakhureba srulat sakhamtsipo aparati. Magram ras sheizleba nishnavdes chtilshi mqopi araformaluri martvelis aseti sajaro gaaktivureba da gamochena. Dea mamis eshulma da usva es kitva tavad oligarkhsats da politikosebsats dea kisma. Am kitxvas pasuxs arsems tavad oligarkhi romelmats mdumarem datova Rustavelis teatri tumtsa gushin bidzina Ivanishvilis da mis eskorts srulat konda Rustavelze baslaini blokirebuli iseve rogorts bolo tslebis ganmavlobashi oligarkhs kveqana aks blokirebuli rasakvirvelia chven mas miumartet bevri kitxvit ras nishnevs es sajaro gamochena mit upro im fonze rodesat dakhlobit 2 tselia bidzina Ivanishvilis sajaro tavshegris adgileps erideba mit upro ik gadaadgileba sadats telekamerebi eguleba ganskhovebit გუშინდელი დღისგან, როდესაც ის 8 საათზე მივიდა რუსთაველის თეატრში და შესასვლელიდან შევიდა ცენტრალურ შესასვლელს გულისხმობდა ასევე ცენტრალური შესასვლელიდან დატოვა ტერიტორია, სადაც მედიის წარმომადგენლები ვიმყოფებოდით და ველოდებოდით მას. Რასაკვირველია, მთავარი კითხვა ის არის არაფორმალური მართველობის შემდგომ გადაწყვეტს თუ არა საჯარო და ოფიციალურად პოლიტიკურ მოედანზე დაბრუნებას. Ყველასთვის ძალიან კარგად არის ცნობილი, რომ ოლიგარქი არსად წასულა, მან ჯერ დააფუძნა ქართული ოცნება და ახლა ოფიციალურად და ფორმალურად პოლიტიკიდან წასვლის შემდგომ არაფორმალურად აძლიერებს ამავე გუნდს. Tunța emzadeba tu ara ის ღია განაცხადისთვის, რომ ქართულ ოცნებას შეუდგება სათავეში. Რასაკვირველია, ეს არის ინტერესის საგანი და კულისების შემდგომ გადმოინაცვლებს თუ არა პოლიტიკურ მოედანზე, სჭირდება თუ არა მისი პერსონალური ხმები ახლა ქართულ ოცნებას გადამწყვეტი 2024-ის არჩევნებამდე. Რასაკვირველია, ყველა ეს კითხვა დავსვით, ვეცადეთ კიდეც მასთან მიახლოებას. Დაცვა იყო საკმაოდ აგრესიული და დაცვის მთავარი ფუნქცია იყო ის, რომ ბიძინა ივანიშვილი მეუღლესთან ერთად მედიისგან ყოფილიყო იზოლირებული და დისტანცირებული და ეს გამოუვიდა, რადგან ოლიგარქმა არც ერთ კითხვას არ უპასუხა, ის მხოლოდ და მხოლოდ
Mravel Mishnalovani Himili, Chemoi Parglada, Isedatova, Rustavelis Mimdebare, teritoria Romenici, Kamde, Orisatis Ganma, Lobashi, Baslain, Snazeli, Strulat, Konda, Kartueli, Oligarchis, Escorts, Dagavebule, Dacehe Bahla, Shepa, Sebebzna, Molodin, Srašeidzleba, Mohtestek, Ulisebi, Shemdgom, Isel, Politicuri, Moedani, Sheidzleba, Tuararom, Chaibaros, Pizina, Ivan Shoma, Ames Kartulot, Snabashi, Aram, Bobenchuan, Vesaubret, Guram, Majara, Shwilsa, Romelmatsa, Gundi, Sahelit, Kartulot, Snabi, Sahelit, Tuarom, Pizina, Ivan Shoma, არის ქველმოქმედის ხალხში სანდოობით სარგებლობს მას აქვს მხარდაჭერა და რასაკვირველია ქართული ოცნებისთვის მისი როლი არის მნიშვნელოვანი რაც მთავარია გურამ მაჭარაშვილმა ივანიშვილი აქო თუმცა არაფერი უთქვამს ხმების საჭიროებაზე რომელიც დგას დღის წესრიგში სახელმწიფო გუნდისთვის ახლა გადავიდეთ უკვე ოპოზიციაზე ოპოზიცია ამბობს რომ ისინი ამ ეტაპზე გამორიცხავენ რომ ოფიციალურად ქართველმა ოლიგარქმა განაცხადოს რომ ის პოლიტიკურ თამაშს უბრუნდება ოფიციალური მოთამაშის რანგში და ლოცნებას ისევ ჩაუდგეს სათავეში, თუმცა ამბობენ რომ ყველაფერი მის მიღმა, რაც ხდება ქვეყანაში რა გადაწყვეტილებებსაც იღებს ქართული ოცნება ის მუდმივად, არათუ შეთანხმებულია ივანიშვილთან თავად არის ივანიშვილი გადაწყვეტილების მიმღები, შესაბამისად იქნება თუ არა პოლიტიკაში არსებითი და განსაზღვრული მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ხელისუფლება მაინც იმას აკეთებს, რაც ბატონ ბიძინას უნდა. Მე ვიდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ რომ როგორც პოლიტიკაში მოსულით მან წარმატება მოუტანა საქართველოს პრაქტიკულად პოლიტიკური ქველმოქმედებით და ძლიერი გუნდი დატოვა, ასე პოლიტიკიდან წასვლის შემდგომაც მოაქვს სარგებელი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ როგორც წესი მან დანერგა საქართველოში, რომ პოლიტიკოსი უნდა შეეჩვიოს იმას, რომ მოვა პოლიტიკაში და მერე წავა პოლიტიკაში, მაგრამ რა თქმა უნდა მას ექნება შესაძლებლობა, რომ ივლის იმ სივრცეებში, სადაც მას მოესურვება ამ შემთხვევაში ცნობილ გამოჩენილ საზოგადო მოღვაწეების ღონისძიებაზე და ამისი უფლება აქვს ყველა მოქალაქეს და მით უმეტეს ბატონ ბიძინა ივანიშვილს. კიდევ ერთხელ მინდა დაგამშვიდოთ, რომ მან დატოვა გუნდი ძლიერი, გამოცდილი და დღეს ყველა პირობა არსებობს იმისათვის, რომ საპარლამენტო უმრავლესობას გვაქვს ძალიან დიდი სანდოობა საქართველოს საზოგადოებაში. ბიძინა ივანიშვილი დასაბრუნებელი არაფერი აქვს, იმიტომ რომ ის არც წასულა პოლიტიკიდან, მოდი ესე ვთქვათ. მან უბრალოდ საჯარო პასუხისგებლობა საკუთარი ქვეყნის და ხალხის წინაშე ვითომ მოიხსნა, მაგრამ საბოლოოდ რეალურად ამ პასუხისგებლობას გაიქცა და დაემალა ბოლო ორი წლის განმავლობაში. ამიტომ სიტყვა დაბრუნება არასწორი ტერმინია, ის არსადაც არ წასულა, როცა მას დაჭირდა, უფრო სწორად როცა ოცნებას გაუჭირდა და შეეშინდა მაგალითად როდესაც გიორგი გახარიამ შექმნა ოპოზიციური პარტია, მე გაგახსენებ ბიძინა ივანიშვილმა დაადასტურა საკუთარი საჯარო წერილით, რომ ის პოლიტიკიდან არსადაც არ წასულა. ივანიშვილის უპირატესი გეგმა არის ბუნებრივია, რომ ქვეყანა მართოს კულისებიდან, არაფორმალური ოლიგარქიული მართველობით, სადაც ყველა პოლიტიკური გადაწყვეტილება მისი ნებასურვილით მიიღება, თუმცა მას ის ვერ აირიდებს იმ პოლიტიკურ საზოგადოებრივ ეროვნულ პასუხისმგებლობას, რომელიც მას ეკისრება იმისთვის, რომ მისი რეჟიმის პირობებში არის რეალური ჩვენი ქვეყნის რუსიფიკაციის მცდელობა. ივანიშვილის ახლა გამოჩენილი ცინიზმის მწვერვალი, მას შესაძლოა მას ერთი შეხედვით მისი ჭკუით აწყობს, რომ უფრო მეტად გამოჩნდეს, ის ჩნდება, მაგრამ ის არასდროს არ ჩნდება, როდესაც კითხვებზე პასუხი გასაცემი, ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ის მართავს ამ ქვეყანას, მაგრამ ამავე დროს ხედავთ ყველანი, რომ ის არ იღებს პასუხისგებლობას არცერთ რეალურ პროცესზე. ბიძინა ივანიშვილს გუშინა არაფერი უთქვამს, თუმცა რა თქვა და რა არა, ეს არ არის თვისობრივად მნიშვნელოვანი, გაცილებით უფრო საინტერესოა განაცხადი, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში ის ყოველთვის უჩუმრად დადიოდა, არსადარ ჩნდებოდა, მათ შორის ტელეკამერებს ერიდებოდა, თუმცა გუშინ მან არჩია საჯაროობა, ის დემონსტრირებულად შევიდა ცენტრალური შესასვლელიდან რუსთაველის თეატრში და მას შემდგომაც, როდესაც იცოდა, რომ მედიის წარმომადგენლები მას თეატრის მიღმა ღონისძიების დასრულების შემდგომ ველოდით, მან ინსტატოვა ის სივრცე, სადაც მედია იყო. ეს იყო განაცხადი, რომ ამდენხნიანი პაუზის შემდგომ საჯაროდ გამოჩნდა. არ ვიცით, რა იქნება მომავალში, რას გადაწყვეტს X, თუმცა ფაქტია, რომ ძალიან დიდხნიანი პაუზა მან დაარღვია და გამოჩენა გადაწყვიტა. ბატონო ბიძინა, აპირებს თუ არა პოლიტიკაში დაბრუნებას? ბატონო ბიძინა, ქართულ ოცნებას უნდა დაეხმაროთ არჩევნებზე? პოლიტიკაში ბრუნდები თუ არა? ბატონო ბიძინა, არაფერი გაქვს სათქმელი? ერთი წუთი.
principii găsăcuri ar copila rom, băt om biznes are perioad cam scușin, vii naiden sau bari alaris mișidzilierim care își scolul tui serideba, să cutare poziție să pixireba, să jarotăm itu promas, și am dugem rat stilop să zogadoeba, da jaros romantit costat ova politica da, mas cu ermis martui să da webtan are peri, e mukreba ubralo disahla gada vida culisepși să idanet martavs politicul proces dar asta cu rolia, pirolicșe cartulot nebas, albăt tu batoni biznara imest cmas da pirepsi telecamerepsi și muieri de bada, vrțel țerul ca vrțelepsi, rogorțe sa cam de gvina havs, uprostorat zacvic havs. Mădlob, te-a este, mami se șuligo. Candidatii statusis mirebidan zustat hut dreși și Sakartvelos khelisupleba demonstrațiulat șordeba saerto europul sagareo politicas. Kerzot, Sakartvelo ar șeuerte agrețodebuli Magnitskis siis gahangzlivaba 2026 წლის დეკემბრამდე. Magnitskis siis sahelit tsnobili documenti ithvalistineps samogzauro shezghudvebsa da sabanko angarishebis dablokvas impirebis mimart romlebits uxesha darghoven adamianis uplebebs mtel rik kveqnebshi. Es sanktsiebi sheekhebat Rusetis, Iranis, Chinetis, Chtiloet Koreisa da Siriis mokal Sakartvelos განსხვავებით დოკუმენტის მოქმედების გახანგრძლივებას მხარი დაუჭირეს აზერბაიჯანმა და სომხეთმა, ასევე ევროკავშირის წევრმა სახელმწიფოებმა. Საქართველოში კი ამ პირების მიმართ, მათ შორის იმ რუსი პოლიციელებისა და მოსამართლეების მიმართ, რომლებმაც მაგნიცკი, ნავალნი და სხვები აწამეს და მოწამლეს, სანქციები ამიერიდან აღარ გავრცელდება. Შეგახსენებთ, რომ ევროკავშირის მიერ კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან ერთად საქართველოს ერთ-ერთ მთავარ დათქმად განესაზღვრა, რომ მისი საგარეო პოლიტიკა ევროპ პოლიტიკასთან შესაბამისობაში მოვიდეს. Ჯერჯერობით სპეციალური ახსნა განმარტება საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს არ გაუცელებია, ხოლო როგორია პოლიტიკური შეფასებები ამ თემაზე ნატალი ჯახუტაშვილი გვიერთდება მთავარი ეთერში. Tiehta uite pe Mitrom, cartul iotnebis lidere, bijeger obit dres media stanarga mocenilon, șesaba misat, heli suplebis mhridanam, drom de armogvismenia, opiția urip opoziția turat omar șeuert, sakartul oam zalien nișmon, gadat cu etilebasta, rat omar moat era sakartul os heli suplebam, heli document romelt magnitski si, zgahang zliubas, isa hausa miznat, rigiti deputat ebi martveli partii, dan guardsmune ben romata, mișesaheb, aranaidi informația, arakuta isini gvami, სამართებენ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, თუმცა უკვე მეორე დღეა დარჩიაშვილის უწყება დუმს, წერილობითი განცხადებაც კი არ გაუცელებია ამ თემაზე საგარეო საქმეთა სამინისტროს. ოპოზიციაში კი პირდაპირ აცხადებენ, რომ ქართული ოცნება არ მოაწერს ხელს არც ერთ იმ რეზოლუციას, რომელიც რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგაა მიმართული, ვინაიდან მათი განცხადებით ქართული ოცნება განაგრძობს ფარულ თანამშრომლობას კრემლთან, მიუხედავად იმისა, რომ სურაღაც რამდენიმე დღის წინ ევროკავშირმა ჩვენ მოგვანიჭა კანდიდატის სტატუსი და მართველი გუნდის ოპონენტები პირდაპირ ამბობენ, რომ მართველი პარტია ბიძინა ივანიშვილის გუნდი ასრულებს პუტინის რეჟიმის დაკვეთებს და ატარებს კრემლის ინტერესებს. Ერთადერთი მიზეზი, რის გამოც შეიძლება არ შეუერთდეგეთ იმას, არის ის, რომ აგრძელებენ ისე, რომ ჭალებში რუსეთი არ გავაღიზიანოთ პოლიტიკას. სხვა ახსნა არ არის, მაგრამ ეგარი პრობლემა ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ერთ-ერთი პუნქტი, რომელიც იმ სხვა პუნქტში გვიწერია ახლა, არის ის, რომ საქართველო უნდა დაუახლოვდეს ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის თვალსაზრისით. სტატუსის მიღებიდან რამდენიმე დღეში ისევ ამ რუსულ ინტერესის გატარება, რომ მაგნიცკის სიასთან არ შეერთება რუსეთის ინტერესებს, ატარებენ ისინი, რაც არ უნდა მოგვაჩვენონ დღეს, რომ მათ უხარია სტატუსი რეალურად მათი საგარეო პოლიტიკური, მათი სტრატეგიული საყრდენი არის რუსეთი. შესაბამისად ესეც ამის ნიშანია და ჩვენ სამწუხაროდ ვიხილავთ არაერთ მათ საგარეო პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რომელიც აკმაყოფილებს რუსეთის ინტერესებს და არა ევროკავშირს. ის არ უერთდება არც ერთ გადაწყვეტილებას, არც ერთ რეზოლუციას, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ არის მიმართული პირდაპირ თუ ირიბად. ის რა არის გასაკვირი, როდესაც ოჩამჩირის ბაზის დაგმობის ფაქტსაც კი არ მიუერთდა ქართული ოცნება და დაიმალა. რა არის გასაკვირი, როდესაც რუსეთის როგორც ტერორისტის სახელმწიფოს დაგმობას არ შეუერთდა ევროკავშირში და რეზოლუციებში ქართული ოცნება. ანალოგიურად ის არ შეუერთდა მაგნიცკის სიას. ევროკავშირის პოლიტიკასთან თავსებადობის მაჩვენებელი იყო 61%, ანუ მაღალი მაჩვენებელი იყო და დღეს ეს პროცენტული მაჩვენებელი არის განახევრებული.
Zelenskis sias tavis droze 2020 წელს ოსნების ხელისუფლება შეუერთდა, მე არანაირი განმარტება არ მომისმენია ახლა რა ხდება. Თუმცა აი ამიტომ ახსენე ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკასთან თავსებადობის მნიშვნელობა. Ნებისმიერ ხელმოწერაზე თუ თანახელმოწერაზე თუ რაიმე ტიპის აქტთან შეერთებაზე ბუნებრივია რომ ჩვენი გუნდი მიიღებს ეს გადაწყვეტილებას, რომელიც გამომდინარეობს პირველ რიგში საქართველოს ინტერესებიდან და რა თქმა უნდა თავსებადია საერთაშორისო აქტებთან. Ნებისმიერ იმ საერთაშორისო შეთანხმებას, რომელიც არის საქართველოს ინტერესებში და ასევე ჩვენს პარტნიორების ინტერესებში, ბუნებრივია რომ ყოველთვის ეკრება ჩვენი მხარდაჭერა. Gushin Sagamos gavtselda informatsia imastan dakavshirebit, rom sakartvelo ar sheuertsda evrokavshiris gadaqvetilebas Magnitskis siis gakhangzliobis shesakhep. Es ganzkhadeba gamoakveqna tavad Joseph Borrellma evrokavshiris umaglesma tsarmomadgenelma sagareo sakitkhebshi, ara da am dokuments sheuertnen evrokavshiris kandidati kveqnebi, matchoris Ukraina, Moldova da Bosnia Hertsegovina da upro metits dokuments kheli moatseres Somkhetmats da Azerbaijanmats, tumtsa khelmomtserta შორის გაურკვეველი მიზეზებით ამ დრომდე არ ფიგურირებს საქართველო. Გვაძლობთ ნატალიას, ნატალი ჯახუტაშვილი იყო. Germanis Federatsiidan kveqanashi aralegalurat mqopi sakartvelos mokhalakhebis deportatsia gamartivdeba. Sakartvelos mtavrobasa da Germanis Federatsiuli Respublikis mtavrobas shoris migratsiisa da mobilobis shesakheb shetanxmebas moezera kheli. Meore sqriv Germaniashi chasuli sakartvelos mokhalakhebi kriteriumebis dakmaqopilebis shemtkhovashi tavshesapars upro strafat miigeben, tumtsa tavshesapris mimghebta kvota Germanis khelisuflebas mkatsra da aqs gansazruli. Khelshekrulebas kheli Tbilisi mqopma Germanis shinaga sakmeta ministrma moezera. Nani Sisuadze გვეტყვის რას ნიშნავს ახალი რეალობა საქართველოს მოქალაქეებისთვის და ვის ემუქრება გერმანიიდან დეპორტაცია. Mișa, ახალი რეალობა, რომელიც სულ ცოტა ხანში დადგება, იქნება ძალიან მძიმე, ასე ამბობენ ემიგრანტები, რომლებიც უცხო ქვეყანაში არიან, ერთადერთი მიზნით წასულები, რომ მათ აწუხებთ მძიმე ეკონომიკური სიდუხჭირე, ჯანმრთელობის პრობლემები, შესაბამისად საქართველოში მათ ვერ გაიტანეს საკუთარი თავი და ამიტომაც აირჩიეს ემიგრაციის რთული გზა, მათ უმრავლესობას ამ ხელშეკრულების საფუძველზე იძულებით დეპორტაცია ემუქრება და იანვრიდან ვარაუდობენ ექსპერტები, რომ სწორედ მასობრივი დეპორტაცია დაიწყება გერმანიიდან საქართველოს მოქალაქეების. დღეს სულ რამდენიმე საათის წინ დასრულდა ოფიციალური შეხვედრა, სადაც ხელი მოეწერა გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრის ნენსი ფეზერისა და ვახტანგ გომელაურის მხრიდან ოფიციალურ შეთანხმებას, რომელიც ითვალისწინებს სწორედაც რომ გამარტივებას მიგრაციის პროცესის გერმანიის რესპუბლიკიდან საქართველოში. ეს ყველაფერი კი აშინებთ ბუნებრივია ემიგრანტებს, ამბობენ რომ მძიმე ყოფას გაიქცევენ ჩვენი ქვეყნიდან, შესაბამისად არიციან რა გააკეთონ იმ შემთხვევაში თუ კი მოუწევთ მათ იძულებით ქვეყანაში დაბრუნება. რაც შეეხება თავად ამ ხელშეკრულებას, ვახტანგ გომელაური დღეს ამბობდა, რომ მძიმე ავადმყოფებს, ისეთ ადამიანებს, რომლებსაც მკურნალობა აქვს საქართველოში, ვერ უტარდებათ, ბუნებრივია ეს კანონი არ შეეხება. თუმცა ერთია რას ამბობს ვახტანგ გომელაური, რითი ცდილობს ამ ყველაფრის გამართლებას და მეორეა რას გვეუბნებიან ემიგრანტები, ისინი ამბობენ, რომ ჰქონიათ შემთხვევები, როდესაც სწორედაც მძიმე ავადმყოფები გამოუბრუნებიათ საქართველოში და მათ არ მიეცათ უფლება, შესაძლებლობა იმისა, რომ მემკურნალათ გერმანიაში. თუმცა ჩვენ ასევე გვაინტერესებდა მინისტრისგან მოგვესმინა კონკრეტული პასუხები, რას აპირებს საქართველო იმ შემთხვევაში, თუ კი მასობრივად მოხდება სხვადასხვა ქვეყნიდან, ამ შემთხვევაში გერმანიიდან, მიგრანტების ჩამოსვლა, როგორ დახვდება მათ საქართველოს ხელისუფლება, შესთავაზებს თუ არა რაიმე სამუშაო ადგილს. თუმცა ამ შეკითხვასთან დაკავშირებით ვახტანგ გომელაურს უბრალოდ პასუხი არ გაუწია. ჩვენი შეთანხმები და ასევე საქართველოსთვის უსაფრთხო ქვეყნის სტატუსის მინიჭებით არაფერი იცვლება. არაფერი იზღუდება თავშესაფრის მაძიებელთა ინდივიდუალური უფლებების მხრივ, ასევე გერმანიაში ჩასვლის უფლების მხრივ, მაგრამ 0.3% არის თავშესაფრის მაძიებელთა განცხადების დაკმაყოფილების კოტა. აუცილებელი იყო ასეთი ტიპის გადაწყვეტილების მიღება, უსაფრთხო ქვეყნის სტატუსის მინიჭება. მნიშვნელოვანი იყო გარკვეული ცვლილებების განხორციელება. ეს არის გამოძახილი მიგრაციის შეთანხმებისა. გერმანიაში მესამე ქვეყნებიდან ძალიან ბევრი შემოდის. ჩვენ გარკვეული ღონისძიებები უნდა განგვეხორციელებინა სწრაფად და ეფექტურად ამის დასაძლევად. ჩვენ გავაკეთეთ ის, რომ საქართველო მიიღო უსაფრთხო ქვეყნის სტატუსი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რათა საქართველოს მოქალაქეები ამ მასშტაბით არ ჩამოუდიოდნენ და არ ითხოვდნენ თავშესაფარს. ასევე მიგრაციის შეთანხმებაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გასული სამი წლის განმავლობაში გაიზარდა მაგალითად უკრაინიდან 60%-ით მიგრაციის მაჩვენებელი. შეთანხმების პროექტის მოიცავს დებულებებს შემდეგ
შემდეგ საკითხებზე. Უკანონო მიგრაციის შენცირება, შრომითი ციკლარული მიგრაციის სფეროში თანამშრომლობა. Საინფორმაციო კამპანიების განხორციელება გერმანიაში საქართველოს მოქალაქეებისთვის, თავშესაფრის მინიჭების დაბალი შანსების შესახებ. Საქართველოში არის უფასო ქონალობა, ყველა ადამიანის მნიშვნელობა არ აქვს, სოციალურად დაუცველია თუ არა სოციალურად დაუცველი, უფასო იყოს საერთოდ ცეფაზე ქონალობა და რა თქმა უნდა ახლა ნუ ყველა მიცენს და არ დაუკმაყოფილეს. Ну სხვა ინტერესები ქონდათ რა თქმა უნდა. Ადამიანი რომელიც მუშაობს იქ პატიოსნად და ოფიციალურად გაფორმებულია და რაღაც იმას პრობლემა არ შეექმნება არანაირი. Ra realubis inașe ცხოვრობენ გერმანიაში საქართველოს მოქალაქეები, ემიგრანტები, რა საფრთხეები ემუქრებათ მათ, ჩვენ ვესაუბრეთ იურისტს, რომელიც სწორედ მიგრაციის საკითხებზე მუშაობს საზღვარგარეთ და ეხმარება ჩვენი ქვეყნის და არამხოლოდ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს. Ირმა ცირამუ ამბობს, რომ მნიშვნელოვანი არის ახლა ინდივიდუალურად მოხდეს კონკრეტული кейსების განხილვა, ვინაიდან მართლაც ძალიან ბევრი ადამიანია, რომელსაც რეალურად სჭირდება დახმარება და ასეთ ადამიანებს თავშესაფრის მიღებასთან დაკავშირებით უარი არ უნდა ეთქვათ, თუმცა ის გვიზიარებს ემიგრანტების უხილებს, ამბობს, რომ ბოლო პერიოდში მას შემდგომ, რაც გერმანიამ შეიყვანა საქართველო უსაფრთხო ქვეყნების სიაში, დაიწყო მასობრივი დეპორტაცია და ეგრეთ წოდებული რეიდები ხორციელდებოდა როგორც საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ასევე საცხოვრებელ სახლებშიც კი და აქვს მოლოდინი, რომ ეს პროცესი უფრო გააქტიურდება მას შემდგომ, რაც უკვე ოფიციალურად მოეწერა მხარეებს შორის შეთანხმებას ხელი. რა შეეხება ფაქტურად საქართველოს მოქალაქეების მხრიდან თავშესაფრის მოთხოვნა, ამ ეტაპზე ძალიან გაზრდილია რიცხობრივად, საფრთხეები უნდა გამომდინარე და როგორც გერმანიის მხარე აღნიშნავს, იანვრიდან უფრო მეტად მასიურად იქნება საქართველოს მოქალაქეების თავიანთ ქვეყანაში დაბრუნება რეადმისიის ფარგლებში. Და ის მოქალაქეები, რომლებიც იანვრიდან მოითხოვენ თავშესაფარს, აღნიშნავენ, ანუ გერმანიის მხარე აღნიშნავს, რომ ადგილზე იქნება გადაწყვეტილი მათი ფაქტურად ის დარჩენა თუ არა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ანუ პროცესიდან გამომდინარე მაინც რამოდენიმე პერიოდს მოიცავს. შესაძლებელია გადაწყვეტილების მიღება მიღებული იქნეს ადგილზე, ან კიდევ რაღაც სამეთვის განმავლობაში, ან კიდევ შესაძლებელია სიტუაციიდან და თვითონ თავშესაფრის მიზეზიდან გამომდინარე რაღაც პერიოდი გახანგრძლივდეს. Კონკრეტულად საქართველოს რამდენმა მოქალაქემ მოითხოვა გერმანიაში თავშესაფარი, დღეს ვახტანგ გომელაურს ეს ციფრები არ დაუსახელებია, თუმცა სამაგიეროდ ჩვენ ვიცით ოფიციალური მონაცემები, რომელსაც აქვეყნებს გერმანიის შინაგან საქმეთა სამინისტრო, საუბარია იმაზე, რომ 2023 წლის ნოემბრის თვის ჩათვლით დაახლოებით 8000-ზე მეტმა საქართველოს მოქალაქემ მოითხოვა თავშესაფარი, აქედან უმრავლესობა არ დაკმაყოფილდა და მას შემდგომ, რაც უკვე ამ ხელშეკრულებას მოეწერა ხელი, ძალიან მცირე შანსები აქვს საქართველოს მოქალაქეებს, რომ გერმანიაში თავშესაფარი მიიღონ. Nani Sisuadze საუბრობდა იმის შესახებ, თუ რა იცვლება იმ მოქალაქეებისთვის, ვინც თავშესაფარს გერმანიის ფედერაციაში ეძებს. საზღვარგარეთ საარჩევნო უბნების გასახსნელად კი ხელმოწერების შეგროვება 52 ქალაქში მიმდინარეობს, ხოლო სამში უკვე დასრულდა. ელენე ხოშტარიამ და ზურაბ გირჩი ჯაფარიძემ დღეს საზოგადოებას კამპანიის საარჩევნო ყუთი შენს ქალაქში მიმდინარეობა გააცნეს. პარტიები გირჩი და დროა მიმართავენ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და ითხოვენ, რომ ცესკომ თავად აწარმოოს მსგავსი კამპანია და უზრუნველყოს საზღვარგარეთ მცხოვრები მილიონამდე საქართველოს მოქალაქისთვის არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა. შეგახსენებთ, რომ გირჩი მეტი თავისუფლებამ და დროამ ერთად დაიწყეს კამპანია საარჩევნო ყუთი შენს ქალაქში, რომლის მიზანია რა შეიძლება მეტ ემიგრანტს მიეცეს საშუალება საკუთარ საცხოვრებელ ადგილთან ახლოს მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა და გამოიყენოს საკუთარი კონსტიტუციური უფლება. Ჩვენ თვით რომ 1.5 მილიონზე მეტი მოქალაქე, რომელიც ამჟამად იმყოფება ქვეყნის გარეთ, მოკლებულია კონსტიტუციური უფლებას, რომ მისცეს ხმას და პროცედურები არის საკმაოდ რთულია, ეს პროცედურები დაკავშირებულია ხარჯებთან და დროსთან, და მეორე რიგში მიგვაჩნია, რომ ამარჩევნების ბედი მნიშვნელოვნად შეიძლება იყოს დამოკიდებული იმაზე, რამდენად ბევრი ემიგრანტი მიიღებს ამარჩევნებში მონაწილეობას. ამავე დროს ჩვენ უნდა მიმართოთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომ თავად წამოიწყოს მსგავსი კამპანია და უზრუნველყოს ის, რომ საქართველოს გარეთ ცხოვრება საქართველოს მოქალაქებმა გამარტივებული წესით მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. ორი კვირის განმავლობაში ჩვენ წამოიწყეთ კამპანია 42 ადგილას 9 ქვეყნის 42 ქალაქში დაიწყო ხელმოწერების შეგროვება. სერიოზული, არგუმენტირებული რეაქცია ცესკოდან, სახელმწიფოდან არ გვაქვს. ჩვენ ველოდებით პირველ რეაქციას უკვე ატვირთულია სამი წერილი, პროცესი მიმდინარეობს, ფაქტია რომ ენთუზიაზმი ძალიან დიდია, ამიტომ
პირველი ველოდებით მათგან სერიოზულ პასუხს ამ საკითხზე და მეორე, მათ უნდა ისმენთ, რომ თავად არიან ვალდებულები, რომ ეს პროცესი წარმართონ, იმიტომ რომ ჩვენი მოქალაქეების მნიშვნელობა არ აქვს ვინ რა პოლიტიკურ პოზიციაზე. ჩვენი მოქალაქეების კონსტიტუციური უფლების განხორციელება არის მათი ვალდებულება. Eurocapșirma Rusetis Federației în Ardex sancție bismetor mete pachet is parglev și samusta ert fizicul pirsta, otchmusta eus organizația personalului și zguzbe bidauțesa. Sancțiile bule pirebisia și scoptanerta de mohtune în Rusetis uși și lobi sapcius tamz domaris muadgilis Dimitri Medvedevis Vaji Ilia Medvedevi da ceheba organizație Eurocapșiri sa sancțio pachet și mohtune în Rusului sa telecomunicație operatore biasevez sa informație o tehnologie bis samhedro industrie sa da erzo samhedro companie.